განვაგრძოთ თავარი სპეციალურ გამოშვებას კი ევროპას არა რუსეთს ამ მოთხოვნით არიან შეკრებილები პირველი რესპუბლიკის მოედანზე საზოგადოება სადაც რამდენიმე წუთში სიტყვით გამოსვლები დაიწყება შემდეგ კი ევროპული მარშის მსვლელობა დაიწყება ადგილზე შეკრებილებს შორის არიან არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები რომლებიც პირველ ჯერზე სწორედ ისინი გახდებიან რუსული კანონის სამიზნეები ამბობენ ისინი ახლა ირაკლი ბახტაძე გვერდება პირდაპირ ეთერში პირველი რესპუბლიკის მოედნიდან და უფრო დეტალურად გაგვაცნობს მედია ორგანიზაციებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების პოზიციას გისმენთ ირაკლი კაცო თავდაპირველად დავიწყებ იმით რომ რესპუბლიკის მოედანზე რუსული კანონის მოწინააღმდეგეები უკვე არიან შეკრებილები სულ ცოტა ხანში უკვე დაიწყება სიტყვის გამოსვლები და ამის შემდგომ იქნება ევროპული მარში საზოგადოების ყველა ის წევრი რომელიც ახლა რესპუბლიკის მოედანზე იმყოფება მსვლელობით გადაინაცვლებენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სადაც კიდევ ერთხელ ხელისუფლებას მოუწოდებენ რომ რუსული კანონი უკან გაიწვიოს ნინო ლომჯარია ყოფილი სახალხო დამცველი არის ჩვენს გვერდით ხარი რა არის თავარი საქმეთა ხელისუფლების მისამართი ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში გვესმის არაერთი მოწოდება ჩვენი მეგობრების მხრიდან თუმცა ჯერჯერობით მართველი პარტია არ იზიარებს არც ერთი ჩვენი მეგობრის მოწოდება რა შედეგამდე შეიძლება მივიდეთ იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება ამ პროტესტის მიუხედავად რუსულ კანონს მაინც მიიღებს ხელისუფლებას აქვს დაწყებული ანტიკონსტიტუციური პროცესი ეს არის პროცესი რომელიც ეწინააღმდეგება არა მარტო კონსტიტუციას არამედ ეწინააღმდეგება ასევე ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობის ნებას ხელისუფლების დაწყებული პროცესი ანტიკონსტიტუციური გზით სulis ამ ქვეყნის წესწყობილებას დემოკრატიულ წყობილებას სulis ავტორიტარიზმით ეს არის კანონი რომელიც შეცვლის საქართველოს საერთაშორისო კურსს დაგვაშორებს და გააცყვეთს ურთიერთობას ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან უკვე ღია თქვა მისთაობაზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დაასრულებს ჩვენს ევროინტეგრაციას და უამრავი საფრთხე გვემუქრება უსაფრთხოების თვალსაზრისით ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ამიტომ სანამ უფრო შორს წასულა ეს პროცესი თითოეული ჩვენგანი ვართ ვალდებულები რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუცია და დავიცვათ ის არჩევანი რომელიც მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებისა თუ სხვადასხვა ესე ვთქვათ პროფესიული ჯგუფების ამ ქვეყნის 85%-მა უკვე ესე ვთქვათ აღიარა რომ ევროპული კურსი არის ჩვენი არჩევანი. ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ გავიმარჯვებთ საქართველოს მოქალაქეები, ჩვენ ვართ ერთიანები, ეს არ არის მხოლოდ ცალკეული ჯგუფი, ეს არის საზოგადოების ძალიან დიდი ესე ვთქვათ ნაწილი და დარწმუნებული ვარ რომ შესაძლოა მთელი დასავლური ცივილიზაცია ჩვენს გვერდით დგას, შესაძლოა ხალხი ასეთი ერთიანია, აუცილებლად დავიცავ ჩვენ სამშობლოს. დიდი მადლობა თქვენ უსმედით ნინო ლომჯარიას, ეკა გიგაური არის ასევე ევროპულ მარშზე. ალბათ ეკა, რა იქნება ხელისუფლების მისამართი თავარი სათქმელი? იმ შემთხვევაში თუ ამ პროტესტის მიუხედავად მართველი პარტია ამ კანონს მაინც მიიღებს საქართველოში, რა საფრთხეები შეიძლება რომ დადგეს? ერთად შემთხვევაში ჩვენ გვესმის ქართული ოცნების მიდა რომ არ გვაქვს ეს კანონი საკითხი, თუმცა თქვენ ამდილად გეკნებათ ეს საკითხი. პირველ რიგში ბზობას გილოცავთ, რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ხო, ნუ ჩვენს გვაქვს საკითხული ეს და ჩვენს დასავლელ პარტნიორებსაც, ხო, ეს რომ ასე არ იყოს, ისინი არ ეთყოდნენ მათ რომ ეს ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს და ამ კანონით ეს კანონი ევროპაში ვერ შეგვიყვანს. ამაზე არის მნიშვნელოვანი რომ ვილაპარაკოთ. მე ვფიქრობ რომ აქ უკვე კანონზეც აღარ არის საუბარი, ხო, ჩვენ ფაქტიურად გავაშიშვლეთ ხელისუფლება და დავინახეთ რომ ისინ მათ საქართველოს მიყავთ რუსეთის მიმართულებით. ეს არის რაც ხდება დღეს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ეს ხდება. ჩვენ ამას უყურებთ. ფაქტურად ოკუპაციას უყურებთ ჩვენი ქვეყნის და ეს ხდება ქვეყნის შიგნიდან, ზუსტად მთავრობის ხელით. ამიტომ უნდა გვახსოვდეს რომ არ უნდა დავიღალოთ. დღეს გვაქვს უნიკალური შანსი რომ ვიყოთ განვითარებული დასავლეთის ნაწილი. ეს შანსი ჩვენ არ უნდა დავკარგოთ და ისინი ამას გვარკარგინებენ. ამიტომ ყველანი მობრძანდით რესპუბლიკის მოედანზე. ჩვენ გვაქვს დღეს აქცია და ამის შემდეგ უკვე მივდივართ რუსთაველის გამზიდზე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბევრნი ვიყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ დავიღალოთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვან
ვანახოთ ხელისუფლებას, რომ მათი არ გვეშინია, არავის არ გვეშინია მათი და ბოლომდე ვიბრძოლებთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და ევროპული მომავლისთვის. დიდი მადლობა თქვენ უსმენდით ეკაგი გაურს, რამდენიმე წამის წინ დაიწყო აქ უკვე გამომსვლელების მიმართვა რუსული კანონის მოწინააღმდეგე მოქალაქეების მისამართი და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავაზობთ ახლა იმ ადამიანების პოზიციას, რომლებიც ამ წუთებში მიმართავენ რესპუბლიკის მოედანზე შეკრებილ მოქალაქეებს. ამიტომ უმნიშვნელო ყანესი იყო ის, რომ ენა, რომელიც აკრძალა რუსეთმა შინ და გარეთ, აკრძალა და გააძევა საქართველოდან 200 წლის მანძილზე, სწორედ ილია ჭავჭავაძის ძალის ხმევით დაუბრუნდა, მან შექმნა ყველაზე წარმატებული პროექტი, ყველაზე წარმატებული საქმიანი პროექტი, რომელსაც ეწოდა ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ამ საზოგადოებამ შვა ჩვენი კლასიკოსები, რომ არა ილია ჭავჭავაძე, ჩვენ არ გვეყოლებოდა ვაჟა-ფშაველა, მან აღმოაჩინა ლუკა რასიკაშვილში ვაჟა-ფშაველა. მთელი მეოცე საუკუნის ქართული ლიტერატურა დგას ილია ჭავჭავაძის საქმეებზე, დგას მის გამოცემებზე, დგას ივერიაზე. სწორედ მან შეგვინარჩუნა ეს ენა და გამოსტაცა რუსეთს. რუსეთმა, გარდა იმისა, რომ გააუქმა საქართველოს სახელმწიფოებრიობა, განდევნა ქართული ენა, პირველი იყო დამპყრობელთაგან, რომელმაც გააუქმა ავტოკეფალია. ძვირფასო მეგობრებო, ქართული სამოციქულო ეკლესია განდევნა იქიდან ჩვენი გიორგი მთაწმინდისეულის სახარება, განდევნა წირვალოცვა ქართული, გალობა აკრძალა და ჩვენი ფრესკები, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა თეთრი კირით შეღება. ამიტომ დიახ, მამული ენა საწმნოება და რწმენის თავისუფლება, აი რა მოგვიდა და ილია ჭავჭავაძე. ჩვენ არ დავთმობთ არც ერთს ამ სამთაგანს და მნიშვნელოვანია როგორც რწმენა, ისე რწმენის თავისუფლება საქართველოში. ამას გვასწავლიდა ჩვენ ჯერ კიდევ მე-12-მე საუკუნეში დავით აღმაშენებელი. რაკრებს ხალსაკ, რაკრებს ჩვენაკ. მეგობრებო, ვის გამო ვართ აქ ჩვენ? ჩვენი რწმენის გამო ვართ აქ. თავისუფალი, ლაღი, ბედნიერი საქართველოს იგზავნს ჩვენ. აქ ჩვენ ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც მოიყვანეს სწორედ ურხევმა რწმენამ და არა გამგებლის სიებმა. მეგობრებო, გაგიმარჯოს, თავისუფალ ხალხს გაუმარჯოს, თავისუფალ საქართველოს გაუმარჯოს. ძალიან ბევრი ადამიანი აღნიშნავს დღეს დიდების შესვლას, იერუსალიმად შესვლას და გილოცავთ ამ მნიშვნელოვან ქრისტიანულ და კულტურულ დღესასწაულს, რომელსაც უწყვეტად აღნიშნავს საქართველო და რომელსაც ვერ აღნიშნავდა რუსეთის დროს, ისე როგორც წესიდან იგი იყო ქართველის. ამიტომ ჩვენ მოდივართ უმნიშვნელოვანესი სათნოებებით. ჯერ კიდევ პლატონმა დაასახელა ოთხი სათნოება, რაზეც უნდა იდგეს კაცობრიობა, ცივილიზებული სამყარო. ეს იყო სამართლიანობა, ეს იყო ზომიერება, ეს იყო სიმამაცე,
ეს იმოს სიბრძნე. ხოლო პავლე მოციქულმა დაამატა სამი. რწმენა, იმედი, სიყვარული. ეს შვიდი საქმოება, საკაცობრიო. საკაცობრიო საქმოება გვამყარებს და გვუკრებს ერთად. ჩვენ ვერ ხედავთ ქართული ოცნების მოქმედებებში ვერც სამართლიანობას, ვერც კეთილ გონიერებას, ვერც სიმამაცეს, ვერც სიბრძნეს, ვერც რწმენას, იმედს და სიყვარულს. ჩვენ მთელ საქართველოს, მთელ მსოფლიოს უნდა დავანახოთ ჩვენი იმედი და სიყვარული. თითოეული ჩვენი ქმედება გულისხმობს სიყვარულს. და ჩვენ მხოლოდ ეს გვამოძრავებს დღეს. ბაშასე დღევანდელი შეკრება გაცილად გამოგვიცხადებია საქართველოს ეროვნული ჰიმნი.
მოგესალმებით მეგობრებო. მიხარია რომ ისევ ერთად გავართ ჩვენი სამშობლოს ევროპული მომავლის სადარაჯოზე. მეგობრებო, აქ და ახლა გაჩნდა შანსი, რომ ჩვენი ისტორიული მარტოობა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მართლაც ყევლასავე თანსდევდა საქართველოს ისტორიას, საბოლოოდ დავასრულოთ. საბოლოოდ გავარღვიოთ ეს მანკიერი წრე და გავხდეთ ყველაზე ცივილიზებული, ყველაზე თანასწორუფლებიანი, ყველაზე კულტურული ერთობის ნაწილი, რომელსაც ქვია ევროკავშირი. აქ და ახლა მნიშვნელოვანია ჩვენი ისტორიული ტრავმა, ჩვენი მთავარი ისტორიული საწუხარი რაციონალურად გადავიაზროთ. აი წარმოიდგინეთ, ლუი მე-14-ეს სულხან საბასთვის აქეთ შეეთავაზებინა, რომ საქართველო გამხდარიყო დიდი ევროპული ოჯახის ნაწილი. დამეწმუნეთ, სულხან საბას პასუხი იქნებოდა ზუსტად ის, რაც ახლა თქვენს ტრანსპარანტებზე გარკვევით წერია: კი ევროპას, არა რუსეთს! მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ დღეს სულხან საბა არ ყავს. ჩვენ ყავს მოღალატე მთავრობა, რომელსაც ორგანულად ეზიზღება თავისუფალი და დემოკრატიული საქართველოს იდეა. მაგრამ ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ ყოველი თქვენგანი, ვინც ახლა აქ დგახართ, ხართ სულხან საბას მემკვიდრეობის მცველები, მისი გზის ღირსეული გამგრძელებლები. და მე მჯერა, რომ ჩვენი ბრძოლა აუცილებლად სულხან საბას ისტორიული ნების აღსრულებით დაგვირგვინდება. კი ევროპას, არა რუსეთს და არა რუსულ კანონს! ქეთევან ენუქიძეს პედაგოგს. მოგესალმებით, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ასწლეულების განმავლობაში ნანად თაობას, რომელიც დადგა ფეხზე და მოვიდა მამებთან და მოითხოვა თავისი ადგილი ამ ქვეყანაში. ნანად თაობას, რომელმაც უნდა დაიკავოს ის ადგილი, რომელიც არემისად იფიდებს, რომელიც აფხაზეთში ჩახოცეს, რომელიც სამაჩაბლოში ჩახოცეს, იუნკერებს, მათი სულების წინაშე დაიფიცეს ამ ბავშვებმა, რომ ამ ქვეყანას არასდროს არავის დაუთმობდნენ. იმიტომ რომ ეს არის მათი ქვეყანა, იმიტომ რომ ისინი არიან კიდევაც ევროპა და ეს ქვეყანა არის ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება ევროპის ნაწილი. სარწმუნოებაც ევროპული კულტურის ნაწილია. ასე ძალიან რომ დაეწოთ გული, თითქოს რაიმე შეურაცხყოფა მიაყენეს ბავშვებმა მათ რელიგიურ გრძნობებს. ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, რომ ჩვენ დედების და მამების თაობა ვიქნებით ფარები თქვენთვის. არასდროს არაფრის შეგეჩინდეთ. ჩვენ გვამებზე გადაიარეთ თუ გადასავლელი იქნება. ოღონდ ქვეყანა არასდროს, არასდროს არ დაუთმოთ რუსეთს. იმიტომ რომ ამ ქვეყანას ხავს ერთადერთი მტერი, ეს არის ჩრდილოელი მეზობელი, რომელმაც არ იცის არაფერი თაფლაკვერისა და მათრახის გარდა. იმიტომ რომ თუ არჩევანია შავსა და თეთრ შორის, ჩვენ უნდა ავირჩიოთ თეთრი. მეგობრებო, შემდეგი გამომსვლელია ცოტნე ჯაფარიძე, ტურიზმის ფეროდან. მოგესალმებით მეგობრებო, პატრიოტებო.
ჩვენ დღეს ვხვდებით აქ აი ამდენი ხალხი იმისთვის რომ დავიცვათ ჩვენი შვილების და ჩვენი ქვეყნის მომავალი. ჩვენი მომავალი არის ევროპაში, ჩვენი მომავალი არის ცივილიზებულ სამყაროსთან, ალიანსში, ნატოში და იმ ჩვენ პარტნიორებთან, რომლებიც არიან ჩვენი ხსნის გზა და რომლებიც წარმოადგენენ ჩვენი დაცვის გარანტიას. ხოდო მეორე მხარეს არის ჭაობი, სიმდელე, უბედურება, კორუფცია, ნეპოტიზმი და ეს არის რუსეთი. ხოლო ეს ის რუსეთია, რომელშიც აი იქ მოკალათებულები, გასტუკიანები მიგვათრევენ ჩვენი დედის საწინააღმდეგოდ და უნდათ რომ მოგვისმონ ყველანაირი შანსი, რომ გავხდით ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. დღეს არის ერთობის დრო, ჩვენ ყველანი არ გვაქვს იმის ბუნება, რომ დავყოთ ეს ერი სხვადასხვა მოქალაქეება. ჩვენი ვალდებულება ყველანი ერთად დავდგეთ, ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ, ჩვენ ამ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ და ერთად უნდა გავწიოთ ამ მომავალი ამ ქვეყნის და უნდა დავდგეთ ყველანი იმისთვის, რომ გავანთავისუფლოთ იმ ბოროტი ჩtildeოველი მარწუხებისგან, რომელსაც დაჯერილი ყავს საქართველოს დღეს და სისხლის გაცლის. ჩვენი ვალია დღეს, რომ აუცილებლად ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე და მზად ვიყოთ ყველა იმ ნაბიჯისთვის, რომელიც მიგვიყვანს აუცილებლად საბოლოო გამარჯვებამდე. ესენი, ეს დაძირლები ბოდიში უკან არ დაიხევენ, ამიტომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ბოლომდე ბრძოლისთვის. ბოლომდე ბრძოლისთვის იმისთვის, რომ შეიძლება მოგვიწიოს ქუჩების ბლოკირება, პიკეტირება, კარვების გაშრა, იმიტომ რომ ეს ბრძოლა ბოლომდეა მისაყვანი და ჩვენ და ბრძოლას აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე. არა რუსულ კანონს, არა რუსეთს, დაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. სალმოთ ექიმი ვაჟა გაბრინდაშვილი. იურიში ხელმასწინააღმდეგე გასასწაულია და გისურვებთ ყველას გამარჯვებას ქვეყნისთვის ბრძოლაში. საქართველოს პატარა ქვეყანა და ჩვენ ის 83 ადამიანი ჩავაკავს და საკარგი, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ მოაწერეს ხელი იმ ახალ კანონს. ო, თავის დროზე ისო სამჯერ უარყვეს და მათ ხუთჯერ მოუწევ თავიანთი ქვეყნის უარყოფა ამ კანონზე ხელის მოწერა. ვერ დამაჯერებს მათ ევროპა უნდოდეთ, იმიტომ რომ ევროპაში შესულ შემთხვევაში ისინი კარგავენ იმ პრივილეგიებს, რომლის დღეს გააჩნიათ. ევროპაში დეპუტატები, მინისტრები დადიან ველოსიპედით და არა სახელმწიფო მანქანებით და მათ არ ჭირდებათ სპეცრაზმი სამსახურში მისასვლელად და წამოსასვლელად. ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი ეგრეთწოდებული მთავრობა ცდილობდა, რომ ჩვენ დაგვეკარგა, წაერთმია ჩვენთვის ოცნება და დაგვეკარგა იმედი, მაგრამ ახალგაზრდების ბოლო 10 წლის გამოსვლებმა ჩვენ ეს იმედი ისე ჩაგვისახეს. მე თითქმის ყველა გამოსვლაზე ვიყავი, რომელიც ახალგაზრდები ატარებდნენ, მაგრამ შემთხვევა, როდესაც გმირთა მოედანზე ამ მომიტინგებს შევხვდი და მანქანაში ვიჯექი. არ მივატოვეთ ეს ახალგაზრდები, ესენი არიან ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები და ისინი ჩვენ უნდა დავისვათ იმ სიმძურისგან, რომელიც მოდის ჩვენი მთავრობისაგან და აი ეგრეთ წოდებული დეპუტატებისაგან. ენა, მამული, სარწმუნოება, ეს მუდმივია, მაგრამ დღეს ჩვენ ყველას გვჭირდება ერთობა. ერთობა იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ საქართველოს სწორი გეზი. და ბოლოს ერთი სლოგანი მინდა მოგაწოდოთ. საქართველო ევროპაში იქნება კოლექტიური იკარუსების გარეშე. ახლა სიტყვით გამოვლენ მსახიობები გიორგი სავანელი და სოფოს ეპისკვერაძე.
გამარჯობა ყველას. რა უნდა გვეთქვა თქვენთვის ის რატო არ გვინდა რუსული კანონი და რა მნიშვნელობა აქვს იმ სექტორებს რომლის ჩაკვლასაც ცდილობს რუსული ოცნება ამაზე დღეს არ ვილაპარაკებ. მე მინდა ყველაზე მთავარი ჩემი მიმართვა იყოს მიმართული მათკენ, არა თქვენსკენ, მეძგარი ხალხისკენ, ვინც არ გახართ, არამედ მათკენ, ვისაც ჯერ კიდევ არ გაუბედავს სახლებიდან გამოსვლა, ვისაც ვერ დაუთმია პირადი კომფორტი. მე მინდა გაგახსენოთ, როდესაც რუსეთმა საქართველო 1801 წელს პირველად დაიპყრო, ეს გააკეთა რუსების ხელით და მიიღო უდიდესი აგრესია. 30 წელი ქართველები არ წყვეტდნენ ამ უდიდესი მონსტრის წინააღმდეგ ბრძოლას. მას შემდეგ მავნებელმა რუსეთმა ისწავლა ჭკუა და ქართველების ხელით დააპირა საქართველოს ოკუპაცია და განახორციელა 1921 წელს, 1991 და 92 წლებში, როცა დიახ ქართველების ხელით დაამხო ეროვნული ხელისუფლება. და სწორედ იგივე დღეგვით გასახლა, როდესაც ქართველების ხელით ცდილობს რუსეთი, რომ კვლავ თავის კლანჭებში მოგვიქციოს. აი ამიტომ ვდგავარ დღესაც, ამიტომ ამბობ არა რუსულ კანონს, ეს არის მთავარი. ბევრი ასალაპარაკო თუ რას აკეთებს ქართული დამოუკიდებელი მედია, ქართული არასამთავრობო სექტორი, რომელსაც ჭირდება დღეს გვერდში დგომა, არა მათთვის, არამედ ჩვენი ერთიანი უკეთესი ევროპული დიახ გამჭვირვალე მომავლისათვის. დღეს არ კმარა ვიყოთ კარგი პროფესიონალები, დღეს არ კმარა ვიყოთ კარგი არტისტები, კარგი მწერლები, დღეს უნდა თქვათ სიმართლე და ვილაპარაკოთ სიცხადე. რატომ? რომ ვიცით ამის მაგალითები. როდესაც 1978 წელს რუსეთი ენას გვართმევდა, დიახ, როცა ირაკლი აბაშიძის ოენარ ჩემოს კითხულობდნენ მიტინგზე, აი ეს კარგი პოეტი იჯდა კანცელარიაში და ქართული ენის გაუქმებას მხარს უჭერდა. ამიტომ არ კმარა კარგად ვითამაშოთ მეფალირები, ჰამლეტები, წეროთ კარგი ლექსები. სამი ცხადის სიტყვა უნდა თქვას ყველა, არა რუსულ კანონს. და ბოლოს თუკი საერთაშორისო პარტნიორები ცდილობენ დაგვეხმარონ და მავნებლებზე მოახდინონ გავლენა, იმიტომ რომ ხედავენ აქ როგორ ვიბრძვით. ამიტომ ეს კი ევროპას და არა რუსულ კანონს არის ზავნილი სწორედ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ეს არის ჩვენი ღაღადი, დიახ, ეს ენერგია, ეს ხუთიანი კარგება და ეს ღაღადი, ეს გზავნილი უნდა ვაქციოთ რისხვად ივანიშვილის და ქართული ოცნების თავზე. სწორედ ამიტომ მი ევროპას რუსულ კანონს არა!
გამოიანებო. მეგობრებო, ამ დღეებში განსაკუთრებით ჩვენმა შვილებმა, ახალმა თაობამ კაფიოთ დააფიქსირა მათი აზრი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ დიდები აღარ ვიქნებით, მაგრამ ეს ხორება, ეს მომავალი, ეს ქვეყანა არის მათი. და ვისე წინააღმდეგებიან ჩვენ შვილებს? თქვენ ბავშვებო, არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ თქვენს გვერდით. დედებო, გამოვიდეთ და დავდეთ ჩვენი შვილების გვერდით. კეთილო ადამიანებო, გავერთიანდეთ. ახლა არ არის დაყოფის დრო. ახლა ყველანი უნდა ვიდგეთ ერთი იდეის წინ და უთხრათ რუსულ კანონს, არა, მიყვარხართ. მეგობრებო, შემდეგი გამომსვლელია გამოცემა „პუბლიკის“ რედაქტორი ზურა ვარდიაშვილი. მეგობრებო, ეს აი ამ ადგილას ზუსტად ერთისთვის წინ, ზუსტად ერთისთვის წინ ვიყავით აქ, ოღონ ვიდექით აქ და ესად ღეროდით. ნა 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 ფრიდრომ დიზაია ნა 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 ნა. ძალიან მინდა, ძალიან მინდა ისევ აქ ვიყოთ, უდუსცებას უყურებდე და მასთან ერთად ხტუნავდეთ. მაგრამ ამის დანაცვლოდ დგავარ აქ, მეორედ დგავარ სიტყვით გამოსვლა ჩემთვის არ არის შეული რამ. შარშან იყო პირველი შემთხვევა ისევ ამ კანონთან დაკავშირებით, ისევ რუსულ კანონს ვაპროტესტებდით. წეგან ნახე, დავთქვი მაშინ და თუნდაც ვითქვამს, რომ არ არის ჩემთვის კომფორტული სიტყვით გამოსვლა, არ არის ეს ჩემი საქმე, საერთოდ ლაბარაკს წერა მირჩევნია. მაგრამ მაშინ მივმართე ხელისუფლებას, რომ თუ თქვენ მოახერხეთ და კიდევ მაიწურეთ, რომ გამოვიდე სიტყვით აქციაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ჩაიდინეთ კიდევ ერთი მორიგი მიკარვა, რომ ქართველი ხალხი უზდო მათგან რისხებულია და რომ თქვენი საქმე არის ძალიან შოვად. ერთი წლისინ დამიჭირეს, თვითონ ვაჟა TikTok-ს ირაცემ დამაკავა. მერე ღამის სასამართლო გამიმართეს, სადაც დამნაშავეთ სამართალ დარღვევად მცნეს იმაში, რომ თურმე არ ემორჩილებოდი პოლიციის კანონიერ მოთხოვნას და ვიგინებოდი თურმე უმისამართოდ. მე საერთოდ არ ვიცი უმისამართოდ გინება რა არის, მაგრამ თუ აქამდე ვინმე ამას აკეთებდით, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ მისამართები დაზუსტდა. ოთხმოცდასამმა საქართველოს პარლამენტის დეპუტატმა ეს მისამართები დაზუსტა და ყველა მძალია კარგად იცის. პოლიციის მექანიზმი შეჩამოთელეს მაშინ. ვიტყვე ჩემთვის ყოფილი ზარის გამოცხადების უფლება. არაერთ ადვოკატთან დაეპარმიო და დაბრუნდა. სამში მინდა და მეუღლესთან დაეპოდა იმის თქო, რომ კარგად ვარ, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ PWT-ში ნახავდა, რომ ჩამტენეს პოლიციის მანქანაში და პოლიციელებს ვეუბნებოდი, რომ სამი კვირის ასაკის ბავშვით მარტოა და არ შეეშინდეს მეთქი, დამარეკინეთ მეთქი და მათ შორის ყველაზე ხეფრე რომელიც იყო, მითხრა, რომ სამი კვირის ბავშვი თუ გელოდებას აღწიო აქციებზე, რატომ დადიხარო? მე მას აღარ აუხსენი, მის შუბლში მაინც არ შევიდოდა, რომ სწორედ ამიტომ ვიხავი აქ. მაგრამ თქვენ მინდა გითხრათ, რომ ის სამი კვირის ბიჭი უკვე ერთი წლისა, უკვე პატარა დროშას აპრიალებს და კიდევ ათ დაისტებიან. ჩვენი ხელისუფლება
უკვე იმდენად იმხელა არაადეკვატურობაში გადაეშვა, რომ მათ წამოიწეს პოლიტიკური გედის სიმღერა. ვითომ თავი ანტიმხარდამჭერების აქციას რომ აწყობენ ხვალ. და უნდათ რომ ჩვენი საჯარო მოხელეები, ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენი მასწავლებლები მონაწილეობა მიაღებინონ მათ რუსულ მარშში, რუსული კანონის დასაცავად, რუსეთის დასაცავად. მინდა მიუმართო ჩემს მასწავლებლებს, მინდა მიუმართო პირადად. დაახლოებით თითქმის 20 წელია მეტყვეთვის გაკვეთილი აღარ ჩამებარებია. და 20 წელი მეორეა, მაგრამ მე თქვენ ძალიან კარგად მახსოვრად. მახსოვს თქვენი ფიზიკური შრომით დამაშვალი სახეებით, როგორ შემოდიოდით ხოლმე გაკვეთილზე. მე ისიც ვიცი, რომ სკოლის შემდეგ კიდევ საოჯახო საქმე რომ გელოდათ, რომლის შემდეგაც ისევ უნდა გარდაქმნილიყავით, ისევ მოწესრიგებულიყავით, ისევ საკლასო ოთახებში შემოსულიყავით. მე ვიცი რა გადაიტანეთ თქვენ ჩვენთვის, ამ ქვეყნისთვის რა გადაიტანეთ, თქვენი მოსწავლეებისთვის, თქვენი ოჯახებისთვის, რომ ხშირად თქვენ იყავით ოჯახების ერთადერთი მარჩენალი. თქვენ ამისთვის იმსახურებთ მადლობას, თქვენ ამისთვის იმსახურებთ სიყვარულს, თქვენ ამისთვის იმსახურებთ ქედის მოდრეკასაც კი, მაგრამ ყველა ხელისუფლება ამ ქვეყანაში ცდილობს რომ გამოგიყენოთ, ცდილობს რომ ცხვირისპარად გაქციოთ, ცდილობს რომ გამოგიყენოთ როგორც საარჩევნო ან სააქციო მასა. მაგრამ ჩვენ აქ არ გელოდებით მტრობით, ჩვენ აქ გელოდებით სიყვარულით, მაგრამ მაინც სანამ გადაწყვეტთ აქ სამოსვლას, სანამ ჩასწდებით იმ ავტობუსებში და მარშრუტებში, მინდა რომ წაგკითხოთ ქართველი მწერლის იოსებ ჭედლიშვილის ამონარიდი მისი ტრიურიდან. 1926 წლის 25 თებერვალი, გათენდა შავი დღე. დღეს გაწეული ვართ ყველა მუშაო სამსახურელი სადემონსტრაციო. თუ არ გავალთ, სამსახურიდან დაგვითხოვენ. მე დაიჩვენს თავისუფლებას. იდღეს ასწაულა რუსეთმა საქართველოს უბედურება. იმ ქართველებმაც, რომელთაც თავისი დედის ხორცი ნაზუკად შესჭამეს, ტაში დაუკრეს რუსთა ხელისუფლებას და მკუხარე ტაშით მიეგებნენ. ეს დღეური დაიწერა დაახლოებით 100 წლის წინ, ზუსტად 5 წლის თავზე საქართველოს გასაბჭოებით. ხოდა მეგობრებო, ახლაც გვიდგას ზუსტად იგივე არჩევანი. ჩვენ ანუ ემორჩილებით ანუ რუსებს, ეთნიკურად ქართველ რუსებს, ან შეუფიცართ ერთმანეთს და არ გავრუსდებით, არ გავრუსდებით, არ გავრუსდებით. მადლობა. მეგობრებო, გთხოვთ მივესალმოთ ლალი ჯანაშიას, ექიმს, რომელიც ძალიან აქტიურად არის ამ ბრძოლაში ჩართული. მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიხილო ჩემი უამრავი უკვე დიდი პაციენტები ჯენზებო, მიყვარხართ ძალიან. ჯერ კიდევ ჩემს ასაკში ხარ და მინდა რომ ძალიან ჯანმრთელები იყო წინ დიდი და ბევრი ბრძოლა გვაქვს გასავლელი ერთად. მე ვნახე უამრავი ჩემი პატარა პაციენტი თავის მშობლებთან ერთად. ძალიან სწორია, ძალიან ბევრი უნდა იყოთ, იმიტომ რომ თქვენი შვილები აუცილებლად ევროპულ საქართველოში უნდა გაზარდოთ. მე კიდევ მეცოტავებით, მე ვიცი რომ კიდევ უფრო მეტნიხათ, უბრალოდ დღეს თქვენს მოფერებას დავასრულებ და იმ ახალგაზრდებს მივმართავ, რომლებმაც დილი დაანონსეს რომ ხვალ 16 საათზე ფილარმონიასთან იგრიბებიან, რომ ეგრეთ წოდებულ სახალხო ზეიმ შეუერთდნენ. არ ქნათ ბავშვებო ეს არასოდეს ციფრული საუკუნია, თქვენს ახლობლებს, თქვენს თანატოლებს არ დაუპირისპირდეთ. ნუ გააკეთებთ ამას, იმიტომ რომ ყველა სახსოვ ხართ, ყველა დაგიმახსოვრებ და აუცილებლად შეგცხვებათ, იმიტომ რომ თქვენ ახლა გადიხართ იმ ადამიანების მოწოდებაზე, რომლებმაც ღამენ ნახეს სასტიკი დარბევის კადრები და დილით ერთხმად ხმამისცეს რუსულ კანონს. ნუ შეუერთდებით ამ ადამიანებს, ჩვენ მთელი ღამე ვეძებდით იმ დაზიანებულ ახალგაზრდებს სავადმყოფოებში, რომლებიც ესე სასტიკად დარბიეს და მეორე დილით დედები 83 პარლამენტში რო ქალები ხართ, რა ნამუსმა მოგცათ რომ დილით მოსულიყავით და ერთხმად აგეციათ ხელი, რა კანონიც არ უნდა ყოფილიყო მიუხედავად იმისა რომ ეს არის ყველაზე სასტიკი, ყველაზე
ჩემი. კოჩაკ თქვენ რომ გადაფუთხებული საუკვის მასტერკლასი ჩაატარეთ, თქვენ შეგვირდით შარშან, რომ ამ კანონს არასოდეს არ დააბრუნებდით, მაგრამ ეს მაინც გააკეთეთ, საკუთარ თავმოყარეობაზე გაიარეთ. მაგრამ მე, ექიმი, პედიატრი ლალი ჯანაშია, ორი შვილის დედა, ადამიანი, რომელიც 9 აპრილს სამედიცინო ინსტიტუტის ეზოში იდგა და იყო იმ ცხელ წერტილში, სადაც მორბედვენ რუსული სამხედრო მარგანები, რომ არა ალექსანდრე ჩივაძის მოწოდება სირბილით მოვიდა, რომ დაიშალეთ ბავშვებო, დაარბიეს უკვე რუსთაველი, მაშინ არ იყო ციფრული საუკუნე, მაშინ ჩვენ ვერ ხედავდით რუსთაველზე რა ხდებოდა. ეხა ყველას გიცნობ, ყველას სახე ვიცი, მეხუმრებოდენ მიტინგზე ლალის და რობოკოპების საუბარი ცალკე თემაო, იმიტომ რომ მეხუმრებოდი, ბიჭებო, სახეები არ გიჩანთ. მაგრამ რამოდენიმე ათეულის შვილი დაწმრებული ვარ ჩემი პაციენტია, თქო, თქვენი ცოლები ხომ იცნობენ, ბიჭებო, თქვენი დედები ხომ იცნობენ, ჩვენს ბავშვებზე ხელის აწევა არ იკადროთ, არ გაბედოთ, ამას არც გაკადრებთ, არ იკადროთ თქვენ შვილებზე ხელის აწევა. მე დავდივარ დიდი სურჩანთით, რომელშიც უამრავი აიწინაღიდეს, N95-ებიდეს, ცელოფანის გადასაკრავი ლაბადებიდეს, იმიტომ რომ ეს ჯენზები ჩემი პაციენტები არიან. მე თქვენ ამ ჯენზების ფსიქიკის შეტყევას არავითარ შემთხვევაში არ გაბადიებ. აგარქვათ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა. ზუსტად ერთი წლის წინანდელი მემორი ამომიგდო ფეისბუქმა. კანცელარიასთან 12 გამწარებული დედა იწვა, ცელოფანში გახვეული, გაუთავებლად წვიმდა დღე და ღამე თითქოს ჯინაზე და ამ 83 მონიდან არცერთი მონა ქალი კაცებზე არ ლაპარაკობ. 20 წუთით არ ჩავიდა ამ დედებთან, არ მოეფერა, არ უთხრა, რომ აუცილებლად გვერდში დაუდგებოდნენ. პოლიტიკურად ანგაჟირებულები ეძახეს მათაც და ჩვენს საზოგადოების იმ ნაწილს, რომლებიც ამ ადამიანების დახმარებას ვითხოვდით. როგორ დასრულდა ეს ისტორია? ეს ბავშვები ხებულობენ ამ წამალს და ის წლიური რეკორდები გაუმჯობეს ეს, რომელიც ამერიკულ და ევროპულ კვლევებში ერთი წლით იყო დადებული. აუცილებლად იმარჯვებს ის, ვინც იბრძვის. აქონდროპლაზიით დაავადებულმა ბავშვებმა ამის მაგალითი მოგცეს, შემო საყვარელო ჯენზებო. მადლობა თქვენ. მე ვიცი, რომ თქვენ სერიოზულად გულანთებულები ხართ. მე მესმის, რომ თქვენ არ გინდათ ბევრი რამის გათვალისწინება, რომელიც თქვენი არ გონიათ, მაგრამ ჩვენ ამათ მოხარშულებს ვიცნობთ. ბევრი გავიარეთ 1989 წლის 9 აპრილიდან. მათ ფსიქიკაში არაფერი არ შეცვლილა. იქ სადაც მონათა შორის ფრიდონ ინჯიას თაობის ხალხი ძის, არაფერი არ არის შეცვლილი, დავიჯერეთ. ამიტომ მხოლოდ ჩუმად გნებავთ ხურში, გნებავთ მესენჯერში, გნებავთ ვოტსაპში, სადაც გინდათ, გვეკონტაქტეთ და ყოველთვის იცოდეთ, რომ მაქსიმალურად სწორ ჩევას მოგცემთ. მიყვარხართ ჯენზებო, გამარჯვებას კი სურვებ და ვისურვებ, რომ ამ ქვეყანამ ევროპაში გაიღვიძოს. და ბოლოს, ილია ჭავჭავაძე თქვა, ბედნიერი და კარგი ადამიანი, რომელსაც ღვიძავს, მაგრამ უფრო კარგია ის ადამიანი, რომელსაც ძილშიც ღვიძავსო. ძილშიც იღვიძეთ, ხალხო, საშინელებას ველოდებით, ველოდებით ქვეყნის უპერსპექტიობას, ველოდებით იმას, რომ ვერასოდეს ვერ დავამარცხებდით კოვიდ პანდემიას. ზე ჰეპატიტით ესე რომ ყელყელაობენ ჩვენი ჩინოვნიკები, ვისი ფულით გაკეთდა, ვისი ფულით გადარჩა ათასობით ტუბერკულოზით მძიმე სენი დაავადებული პაციენტები, ვისი ფულით სრით თქვენ შვილებს, რომელი ფულით გადია ტრენინგებს თქვენი შვილები, რომელი ფულით აღიჭურვა სკოლები, უნივერსიტეტები, ტექნიკით, რომელი ფულით დადიხართ უცხოეთში სასწავლებლად და გაიხსენეთ, და როცა თქვენი საყვარელი ადამიანისთვის ეიფელის კოშკის ძირში მოგინდებათ, ხელის ხოვნა დაკვიანებული იქნება. თუ ეხლა თქვენი მეგობრების პირისპირ დადგებით ხვალოთ გზაზე, დანარჩენი თქვენიც მიყვარხართ. მეგობრებო, ჩვენ გვერდებიან, გვერდება კოლონა მოპედებისა, მოტოციკლების,
მოპედები ვთქვათ. მოტოროლერები, ჩემო ბატონო. მივესალმოთ და გამოვატაროთ. მეგობრებო, მალე შემოგვიერთდებიან, მოდიან რუსთაველის გამზირიდან. მანამდე გეტყვით, რაც ყველა ვიცით. არ დარჩენილა საქართველოს არც ერთი მეგობარი ქვეყანა. ევროკავშირი, ევროკომისია, ევროპარლამენტი, კონკრეტული ქვეყნების ლიდერები, ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ თქვა, რომ დღეს საქართველო თბილისი არის ევროპის დედაქალაქი. სწორედ აქ წყდება მნიშვნელოვანი ამბავი. სწორედ დღეს ვართ მნიშვნელოვან გზაჯვარედინზე. და ევროპული ფასეულობები, ქართული ფასეულობები დღეს ჩვენი ყველასი ერთად დასაცავია და ჩვენ მათ დავიცავთ. ძალიან ბევრი ადამიანია უკან, ძალიან ბევრი ადამიანი არის კუთხეებში, ასე ვთქვათ, ქუჩის ჯიბეებში. აბა, ყველამ ერთად გავანათოთ, ფანრები! გავანათოთ! ზაქართველო, ზაქართველო, ჩვენი სიმბოლო ჩვენ ნახეთ წინა მიტინგებზე. დღესაც მე ვიცი, რომ ბევრ ჩვენთაგანს აქვს. ჩვენი სიმბოლო არის საბრძოლო ცეკვა ხორუმი, ერთიანობის ცეკვა, ბრძოლის ცეკვა, მეგობრების ცეკვა, თანამებრძოლების ხორუმი. ავწიოთ, ვისაც ხელთ გიპყრიათ, კი ევროპას. მე მგონია, რომ დარიგებულია, კი ხედავ, ხედავ, ავწიოთ სტიკერები, მეგობრებო, ავწიოთ პლაკატები. ჩვენი საპროტესტო მოძრაობის, აპრილის მოძრაობის,
ამას მე ვიცი რასაც დაერქმევა ისტორიაში რაც დაერქმევა ეს იქნება აპრილის გამოღვიძება აპრილის მოძრაობა საქართველოს გაზაფხული და ჩვენ ვამბობთ კი ევროპას არა რუსეთს ზალა მეგობრებო, კიდევ ერთხელ გავაგონოთ ჩვენი ხმა თავრობას, რომელიც ქვეყანას უწყობს საბოტაჟს. არა რუსულ კანონს! არა რუსულ კანონს! არა რუსულ კანონს! მეგობრებო, ჩვენი შემდეგი გამომსვლელია კოტე შენგელია, პროექტ განათეს ავტორი. გამარჯობა. განათეო, და რაი განათეს პროექტის ავტორი. არაფერ მარტივი პროექტი, ეს ის პროექტია. ნახე ჩვენი საქმე, როგორც ჩვენ გამოვიდეთ, რომ ჩვენ გამოვიდეთ, რომ ფილმის მოსწორებული მაგალითები სტატიები ჩვენზე გავანალიზო და აბსოლუტურად მოძერებული დავაკავოთ. მაქვს საკმარისი არგუმენტები რომ გავაკვირდეთ ეს კანონი როგორც ჩვენ და პოლიტიკური პარლამენტის იმაში რომ ეს ანალიზი თვითონ კან მე იყოს დებატები ამდენად მოწმინდა და გამოვიდა დასკვნა ეს დებატები არ არის არის ჩუბი ასეა ერთმანეთს და გვიწევს ან გადასაკმარისი ინფორმაციის გამოცხა რასაც პროპაგანდის შეხედულებენ ან ჩვენ ჩაძი რაც გავაკეთებ და დაგიზიაროთ რამდენიმე დაკვირვება ამ პერსპექტივით დაკავებული ადამიანები რომელსაც რაღაცა მაგდა ინფორმაცია და გონია რომ რაღაცა ის გაზიარება შეიძლება რაც გამოგადგება ინფორმაციულ ბრძოლაში და პროპაგანდის პირდაპირ თავარი რაც არის რომ ჩინაში შეცვლამდე რა თქმა უნდა არის რიგი არგუმენტების რომელიც სრულიად საკმარისია დაწყებული იქიდან რომ რამდენიმე რუსეთის გავრენის ხონე ქვეყანაში და ტერიტორიაზე ერთდროულად დაინიშნა რაც ეშსაჩეს გაგზელებული იმით რომ 30 მილიარდი რო აბარია ეს ადამიანები ამ ემოციებს სწორებია გამჭვალების მნიშვნელობაზე და რაღაც ასობით ათასი შობლების და ტექნოლოგიის ცავსაც ეს ეშსაჩეს ჩემში ჰერი დასავლეთი რომ მეუბნება რომ ეს კარგი არ არის და რუსეთი რომ გულშემატკივრობს ესაჩეს ჩემში და სტავარია წინაცოს დაგვიდე რომ არც ერთ შემთხვევაში აღარ შემოაბრუნებ და ჩეულებრივად შემოვიდე და მუხლებზე გააზრდეს ხომარი ესე დაჭერს არაერთ საბუთ ბრას და ამიტომ საჭირო არის რა რომ ეს ყველაფერი სრულიად საკმარისია იმისთვის რომ ვიყოთ მართლები და კონდეს მორალური უპირატესობა მაგრამ მე რაც დავაკვირდი მოპირდაპირე ხალხის პროპაგანდა არის იმაზე რომ ჩვენ ვართ მოწყვეული რაღაც ახალგაზრდები არც ერთი ხალხი ვარ რაც ამიქო ძალიან რაღაცა ის შეგვიდეთ და ამ საპირისპიროს გავაკეთე ეს მარტივი პროექტი განათეთ ერთი ორი შეგვიძლია ნახოთ ფუტროპოპეცია მე მეტიცაც მოგვეკეთ მიგიყვით სადაც არის ძალიან მარტივად დაშლილი არგუმენტებად დაფუძნებად ეს ყველაფერი და შემდეგ ჯერზე ვიდნენ დაგვიფიქრეთ ყოველ ნაცისტური მეგობარები თუ მეზობელი რომ შენ საკითხული და კანონი ვაპროტესტე შეგვიძლია თუცაც ის ასე გასაცეულებით რომ აი ამ არგუმენტების გამო საერთოდ არ ჭირდება მუხლების განხილვა მაგრამ დააყოლოთ ის რომ შენ ის შემოყვე მასალაში და სათითაოდ ყველა არგუმენტი რაღიც სამწერა რა რომ ეს ცოტა პროპაგანდის პერსპექტივა რაც აქვს რომ აი გაუნათლებით წაუკითხველები გვეძახონ ეგეც გამოაცალოთ და სრულად განადგურდეთ ყველა ფრონტზე და ეს არის ეს განათეთ ერთი ორი რა ვიცი გამოგადგებათ და თქვენი გაზრდობა მეგობრებო, ხოთ გვენ სამოს ყველასათვის საყვარელ ირმა გორდელაძეს
აქტივის კურიიდან. Yeah.